ინდაურის ხორცის ჭამა ბავშვებისთვის განსაკუთრებით სასარგებლოა. უმჯობესია თუ პატარას პირველად ინდაურის გემოს გაასინჯებთ და ასე მიაჩვევთ ხორცის ჭამას. ინდაური მდიდარია მიკროელემენტებით, კალციუმით, რკინითა და კალიუმით. მდიდარია ა და ე ვიტამინით. მასში ქოლესტერინის უმნიშვნელო რაოდენობა. ადამიანის ორგანიზმი ინდაურის ცილას უფრო ადვილად ითვისებს ვიდრე სხვა ხორცისას. ის ასევე სასარგებლოა მათთვის, ვისაც კუჭნაწლავის სისტემა აწუხებს. ინდაურის ხორცი ისევე მდიდარია ფოსფორით, როგორც თევზი. ხორცში არის ფოლიუმის მჟავაც. თუ ინდაურის ხორცს მწვანე სალათის ფურცებთან, ისპანახთან ან სხვადასხვა მწვანილთან ერთად შეჭამთ, ფოლიუმის მჟავის დამატებით მიღება აღარ მოგიწევთ. ინდაურში უფრო მეტი რკინაა, ვიდრე საქონლის ხორცში. ამიტომ იგი შეუცვლელი პროდუქტია მათთვის, ვინც ანემიით იტანჯება. ინდაურის ხორცი შეიცავს ჰორმონ სეროტონინს, ეგრეთ წოდებულ ბედნიერების ჰორმონს. იგი ბუნებრივი ანტიდეპრესანტია, აუმჯობესებს ძილს. დამტკიცებულია, რომ ადამიანები, რომლებიც დიდი რაოდენობით მიირთმევენ ბოსტნეულს უცხიმო ხორცთან ერთად, ნაკლებად ავადდებიან ისეთი მზაკვარი დაავადებით, როგორიცაა კიბო. თუ ცხიმიანი ინდაური შეგხვდათ, უმჯობესია კანგაცლილი მოამზადოთ. ეს რჩება განსაკუთრებით აქტუალურია მათთვის, ვისაც ღვიძლი აწუხებს ან გახდომა სურს.